ზოგადად ჩემი პირადი პოზიცია არის ესეთი, რომ როდესაც ჩვენ კიდევ უფრო ვაძლიერებთ საპარლამენტო რესპუბლიკის საფუძვლებს, ასეთი რესპუბლიკის პირობებში აღარ დავიწყებ დეტალურად, ასე ვთქვათ, ხელისუფლების რაღაც გადანაწილებაზე საუბარს, სწორი იქნება თუ პრეზიდენტის არჩევა მოხდება ირიბი წესით. ეს იყო ზოგადი პოზიცია, რასაც იმ სამუშაო ჯგუფში, რომელშიც მე ვარ და რომელიც ამ საკითხებზე მუშაობს, უმეტესობა მხარს უჭერდა. თუმცა გამომდინარე იქიდან, რომ კონსტიტუცია არ არის მხოლოდ სამართლებრივი დოკუმენტი, ეს არის იმაგროვად პოლიტიკური დოკუმენტი, კონსტიტუციას ჩვენ ვცდილობთ, რომ იმას, რასაც მივიღებთ, ახდენს მაღალი ხარისხის კონსენსუსი და ამ კონსენსუსის მიღწევა სჭირდება გარკვეული კომპრომისები. აქედან გამომდინარე, მე ხალხს ამ პოზიციაში ვარ, რომ პრეზიდენტის ირიბი წესით არჩევაზე გადასვლის შემთხვევაში სწორი იქნება, თუ ეს მოხდება არა 2018 წლიდან, არამედ მომდევნო საპრეზიდენტო არჩევნებისგან. ეს პირიქით, ეს გულისხმობს იმას, რომ ამ შემთხვევაში ხდება იმ პოლიტიკური კონტექსტის გათვალისწინება, რაც ზოგადად ამ საკითხთან მიმართებაში არსებობს. ამიტომ ეს როგორ შეიძლება იყოს აღქმული როგორც კონკრეტული პირის წინააღმდეგ მიღებულ გადაწყვეტილებად, მე სიმართლე გითხრათ, უბრალოდ ლოგიკასაც ვერ ხედავ ამაში. პირიქით, გარკვეული პოლიტიკური კონტექსტი ამაში არსებობს და ამ კონტექსტის პოლიტიკური, ესე ვთქვათ, მოსაზრებებიდან გამომდინარე, იყო ესეთი გადაწყვეტილება მიღებული, უბრალოდ ეს გადაწყვეტილება არ იყო, ეს იყო მოსაზრება, რასაც კომისია იხილავდა. პრეზიდენტის განცხადებით ირაკლი კობახიძის შეფასება იყო ემოციური. თქვენ როგორ ფიქრობთ, ეს იყო ემოციური განცხადება, ეს იყო გაფრთხილება, თუ მართლაც დაიწყებთ მსჯელობას ამ საკითხზე? პარლამენტის თავმჯდომარის განცხადება იყო პასუხი პრეზიდენტის შეფასებებზე, რომელიც მან გააკეთა და ფაქტიურად ბრალი დაგვდო იმაში, თითქოს ის საქმიანობა და ის გადაწყვეტილებები, რომელიც კომისიაში ხდება, უკავშირდება მას პირადად. არა და სინამდვილეში ყველაფერი პირიქით არის. ყველაფერი მიმართულია იქითკენ, რომ მიღებული მაღალი კონსენსუსის საფუძველზე მივიღოთ გადაწყვეტილებები და ასეთ კონსენსუსის გარკვეული კომპრომისები სჭირდება. კომპრომისის გარეშე ამის მიღწევა უბრალოდ შეუძლებელი არის. სამწუხარო არის ზოგადად პრეზიდენტის დამოკიდებულება საკონსტიტუციო კომისიისადმი და გულისხმობ იმას, რომ ფაქტიურად პრეზიდენტი არის ერთადერთი პირი, რომელიც თავიდანვე ამ საკონსტიტუციო რეფორმის პროცესის ბოიკოტირებას თავისი, ესე ვთქვათ, ინფორმებით, რაფორმითაც აკეთებდა ამას ცდილობდა და შედეგად ის მიიღო, რომ დღეს არის იგი ფაქტიურად ერთადერთი, ვინც ამ პროცესისგან არის გარიყული. იმიტომ რომ ფაქტიურად ყველა პოლიტიკური ჯგუფი ამასთანავე იმასაც აღნიშნავ, რომ სურველი კი ბევრად უფრო მეტი იყო, მაგრამ სამწუხაროდ კომისიის შემადგენლობასაც რიცხობრივი თვალსაზრისით რაღაც ფარგლები აქვს, ხო? ამის გათვალისწინებით ყველა ჩართულია ამ პროცესში, გარდა პრეზიდენტისა. და ნაცვლად იმისა, რომ პრეზიდენტმა რაღაც პოზიტიური როლი შემოიტანოს საკონსტიტუციო რეფორმის პროცესში, მე მჩნდება ისეთი სტაბილიზება, რომ თავისი განცხადებებით რაღაცნაირად ცდილობს დააკრინოს ეს პროცესი. მაშინ, როდესაც პირიქით უნდა იყოს იგი მონდომებული. თავმჯდომარის განცხადებების შესაბამისად, მართლაც აპირებს საკონსტიტუციო კომისია იმსჯელოს და იმუშაოს მომავალ საპრეზიდენტო არჩევნების არაპირდაპირ წესით ჩატარებასთან დაკავშირებით, თუ ეს იყო უბრალოდ განცხადება? განცხადება, რომ ჩვენ თუ გულისხმობთ იმ განცხადებას, რომელიც ბოლოს გააკეთა პარლამენტის თავმჯდომარე, ეს არ ნიშნავს იმას, რომ მომავალი საპრეზიდენტო არჩევნები ჩატარდება ირიბი წესით. ეს იყო ზოგადად პრეზიდენტის ესე ვთქვათ, შეფასებებზე გაკეთებული კომენტარი. აი, მხოლოდ ესე თუ შეიძლება შევხედოთ ამას, თუმცა ბუნებრივია საბოლოო ჯამში საკონსტიტუციო კომისია მიიღებს გადაწყვეტილებას არსებული სიტუაციიდან გამომდინარე, ყველა როგორც პოლიტიკური, ასევე სამართლებრივი ფაქტორების გათვალისწინებით. რაც შეეხება კონსტიტუციის შესახებ სხვა ცვლილებას, ასევე პრეზიდენტის ინსტიტუტთან დაკავშირებით, მაგალითად უშიშროების საბჭო, რომელიც იქნება ეროვნული თავდაცვის საბჭო და რომელიც მხოლოდ საომარი მოქმედების დროს შეიკრიბება. ასევე პრეზიდენტს შესაძლოა სასამართლო სისტემასთან დაკავშირებით გარკვეული კომპეტენციები ჩამოერთვას და ასევე შეფასებები ამ კუთხით პრეზიდენტის ინსტიტუტის გამოშიგნა ბრჭყალებში უყურებთ ოპონენტების შეფასებებს. ის ყველაფერი რისკენ არის მიმართული?
იცით, ამ თვალსაზრისითაც საზოგადოების შეცდომაში შეყვანა ხდება ესეთი შეფასებებით, როდესაც არის საუბარი იმაზე, თითქოს ჩვენ ვცდილობთ პრეზიდენტის უფლებამოსილების კიდე შესუსტებას. იმიტომ რომ რეალურად პრეზიდენტის უფლებამოსილები 2010 წლის ცვლილებების შემდგომ იმდენად არის შემცირებული, რომ ძალიანაც რომ მოვიდომოთ, არ ვიცი ეს რამდენად იქნება შესაძლებელი. ფაქტობრივად პრეზიდენტს აქვს წარმომადგენლობითი უფლებამოსილებები დარჩენილი, აღმასრულებელი ხელისუფლების განხორციელებაში იგი ფაქტობრივად არანაირ მონაწილეობას არ იღებს და არის მის უფლებამოსილებებში მთელი რიგი ასე ვთქვათ ისეთი უფლებამოსილებები, რომელთა მისთვის მინიჭება გარკვეულ კითხვებს აჩენს და ეს კითხვები მარტო ჩვენ არ გვიჩნდება კომისიაში, არამედ ეს კითხვები გაუჩნდა ვენეციის კომისიასაც თავის დროზე. მაგალითად, ვენეციის კომისიის დასვენს თუ წაიკითხავთ, ნახავთ, რომ იქ არაპოზიტიურად არის შეფასებული უშიშროების საბჭოს ინფორმით არსებობა, როგორც ეს დღეს არსებობს. ხო, ანუ რეალურად უშიშროების საბჭო, რომელიც არის პრეზიდენტის სათათბირო ორგანო, პრეზიდენტს კონსულტაციებს უწევს იმ საკითხებზე, რომელიც პრეზიდენტს არ ეხება. ასე ვთქვათ, ბილად რო ვთქვათ, რომლის ასე ვთქვათ უზრუნველყოფა და რომლის ასე ვთქვათ განხორციელება პრაქტიკაში პრეზიდენტის კომპეტენციას არ წარმოადგენს. ამიტომ იქ არის საუბარი კომისიაში იმაზე, რომ ეროვნული თავდაცვის საბჭოთ გარდაიქმნას ეს საბჭო, რომელიც ქვეყანაზე შეიარაღებული თავდასხმის დროს შეიქმნება. ასევე საუბარი არის სასამართლო ხელისუფლების გაძლიერების თვალსაზრისით იმგვარი ცვლილების განხორციელებაზე, რომ ისე როგორც სხვა არაუზენაეს სასამართლოს მოსამართლეების გამწესებაში იუსტიციის საბჭო იღებს მონაწილეობას, ასევე შეიძლება უზენაეს სასამართლოს მოსამართლეების გამწესებაშიც იუსტიციის საბჭო იქნეს ჩართული. ანუ მთლიანად სასამართლო ხელისუფლებასთან დაკავშირებული ორგანოები, რა თქმა უნდა, პარლამენტთან ერთად უკვე უზენაეს სასამართლოს შემთხვევაში იღებდეს გადაწყვეტილებებს აი ესეთ მნიშვნელოვან საკითხებზე. არა, ამაზე არ არის საუბარი. არჩევნების დანიშვნის უფლება, ანუ აქტის გამოცემის უფლება, თუ როდის ტარდება არჩევნები, ბუნებრივია ისე პრეზიდენტს რჩება. უბრალოდ საუბარი არის იმაზე, რომ თუ არსებული რეგულაციებით არჩევნები ტარდება კალენდარული წლის, საარჩევნო კალენდარული წლის ოქტომბერში, არჩევნების კონკრეტული დღე განისაზღვროს პირდაპირ კონსტიტუციით, რომ ეს იყოს არჩევნების ეს კალენდარული წლის პირველი კვირა დღე. ამაზე არის საუბარი. აქტს არჩევნების დანიშვნის შესახებ გამოსცემს რა თქმა უნდა ისე პრეზიდენტი. თუმცა კონკრეტული დღე იქნება განსაზღვრული. და კიდევ ერთ თემაზე კითხავთ, რომელიც უკავშირდება ტოლმილების თემას და საქართველოც არის მათ შორის დასახელებული ერთ-ერთი ქვეყანა, სადაც შესაძლებელია გარკვეული განხსნა ტერიტორია ამ ადამიანებისთვის. თუ არის მოლაპარაკება, თუ ხართ ამ საკითხში? ხო, შემიძლია გითხრათ, რომ ის განცხადება, რაც ავსტრიის საგარეო საქმეთა მინისტრმა გააკეთა, ჩემთვის პირადად მოულოდნელი იყო, გამომდინარე იქიდან, რომ ამ საკითხზე მსჯელობა იმ ფორმატშიც კი, როდესაც ბატონი საგარეო საქმეთა მინისტრი ცოტა ხნის წინ საქართველოში იმყოფებოდა, არ ყოფილა უბრალოდ და შემიძლია გითხრათ, რომ დღეს ეს არ დგას ჩვენს დღის წესრიგში ამ საკითხზე, ეს საკითხი. თუ რას უკავშირდება მისი განცხადება, ალბათ მომავალში ამას თავად დააკონკრეტებს, მაგრამ ერთი რამ შემიძლია ნამდვილად გითხრათ, რომ ამ საკითხზე მსჯელობა არ ყოფილა აქამდე და არც დღეს დგას ეს საკითხი დღის წესრიგში.